ჯამაათთა შორის უჯამაათნეს ნო საყვარელն და უსაყვარელნეს ნო მოდი ჩავთახოთ ერთ რამეზე დედამიწა მკვალია ხა თუ არ არის მკვალე ყელი იყოს რა კაი თუ ყელიც არ არის რაც გინდა ველიფს ოთხკუთხედი გვაკუთხედი როგორც გაგისტორდებოდ მოკლედ რა არის ეს სიტყვა კურთხევლას მეუფება მამისა და ძისა და წმინდის სულისა რა რა მეუფებაზე ვლაპარაკობთ მაგრამ მოწავდეთ სიტყვაზე კურთხევლას ოკეი სიტყვა ლოგიმენი კეთილმეტყველებულია, ხო? ნუ თუ თეოლოგია არის ღვთისმეტყველება, ღმრთისმეტყველება, მაშინ ევლოგია იქნება კეთილ კეთილ სიტყვიერია. ოკეი, რაც არის. ეხლა წამოვიდეთ ესე გადავხედოთ ამ situations. So ინგლისურად არის blessed is the kingdom of the Father. ამ სიტყვა bless ის ეტიმოლოგია არის ეგეთი blood სისხლი sanctify hallow with blood ესე იგი განწმენდა კურთხევა სისხლით მისხურება რო ხდება ხო mark with blood ესე იგი შუბლზე ესე ჯურის დასმა to concentrate by religious ხო ესე იგი ნუ განწმენდა ესე იგი წმინდა თქმა კურთხევა დაძრის კურთხევას რო ეძახით რელიგიური რიტუალით right ესე იგი ნუ right ნუ კაი რიტუალი იყოს ქართულად არ აქვს სიტყვა right რიტუალი თუ განსხვავდება ერთმანეთსაგან ინგლისურში მაგრამ ნუ დიზათ არა make holy give thanks გახადო წმინდა განწმენდა აქედან ქვია make holy give thanks ესე არ აქვს ნახე ჩვენ concentrate ეგეთი რაღაც სიტყვები არ აქვს ვაკურთხოთ ის რაღაც განსხვავდება ესე ცდება რა ყველა სიტყვები ერთმანეთის ვერ რაღაც ნაწილში გადაფარავენ ეს ენა სხვადასხვა სიტყვები ერთმანეთს მაგრამ რაღაც ცდება და give thanks ესე იგი მადლობის მიწუნა სამადლობელი ოკეი ესე იგი ეტიმოლოგია bless ინგლისური სიტყვიდან მოდის ესე იგი ჯერ იყოს სისხლის დაღვრა ესე bless არის bless blood სისხლი მერე ხდება აი უკვე ამ სისხლით რაღაცის განწმენდა კურთხევა ესე აბყურეო სისხლის ბიბლიაშიც არის და სხვა რელიგიებშიც არის მერე აქედან უკვე მოდის ეს უკვე იხვეწება და გადაიქცევა რაღაც რელიგიურ რიტუალად ეს უკვე რელიგიური რიტუალი უკვე ნიშნავს რომ რაღაცა უკვე სიწმინდესთან რაღაც ადამიანი განიწმინდება ამით ეს უკვე ამაღლებული საფუძვლია და ბოლოს მივედით უკვე ქრისტიანულ შეგნებამდე რომ არის უკვე bless ესე იგი მადლიერება ესე იგი ევქარისტია ეს ვიცით ლიტურგია ეს ლიტურგიის დასაწყისია ხო ეს სასამაღლებელი მოძახილი და შესაბამისად გვაქვს ეს რაც გვაქვს რა ესე იგი მადლის მიწუნა რაღაცის გაწმენდა და რიტუალის ჩატარება ესე იგი ამ bless ეს ამას მოიცავს ალბანური ბეკოი to bless to wish well to thank to express gratitude ხო ეს იგივეა რა ესე იგი თუ კურთხევა ბენედიქტიდან მოდის ესე იგი ალბანურში შემოვიდა ლათინური ენიდან და გამოვიდა ბეკოი კურთხევა wish well ესე იგი კეთილი სურვილი მადლიერება აქაც და აქაც ნუ მადლიერობის ესე იგი
ხო, ნუ მადლიერება. Benedicere and Greek eulogian, both of which are on the tense of ორივეს მნიშვნელობა არის თქვა კარგად, რაღაცაზე ლაპარაკო, რაღაცაზე კარგად და ამავე დროს აქო, შეაქო. ესე იგი ორივეს ეს ეტიმოლოგიური მნიშვნელობა ჯერ არ არის, ესე იგი რაღაცაზე კარგად ლაპარაკო და მე ვიღაცა შეაქო. ამათი უნდა ეთარგმნო ორივე, ესე იგი ვულგატაც ნაწილი ვულგატა პირდაპირ ებრაულიდან არის თარგმნილი, ესე იგი ლათინური, ესე იგი ბიბლია, სტავის ისტორია აქვს რა, ესე ნაწილი უბრალოდ ეს არის პირდაპირ ებრაულიდან თარგმანი თითქოს, მაგრამ ბერძნულის გათვალისწინებით და იქ უკვე სად არის ბერძნიზმები და სად არის ლათის ებრაულიზმები ცოტა ძნელი გასარკვევია, მაგრამ ცხადად რჩება, რომ ესე იგი ეს არის ბერძნული სიტყვის, ესე ებრაული ბარაკა ალბათ, რა ვიცი. To bend, to არ ვიცი რა შეჭას, ბოროკო არის to bend, to ესე იგი ეს ნიშნავს დაჭოკვას, მუხრას, ესე იგი დაჭოკებას ნიშნავს, მუხრას ნიშნავს. Worship, ესე იგი ღვთისმსახურებას ნიშნავს, praise, ქებას ნიშნავს და ამავე დროს invoke blessing, ესე იგი კურთხევის მოხმობას ნიშნავს. ესე იგი ზუსტად არ თანხდება, ხო? ესე იგი, როცა ენიდან ენაზე გადადიხარ, ყველაფერს ვერ გადმოიდა. რაც შეეხება ხა ქართულ კურთხევას, მე არ ვიცი ეს ქართული კურთხევის ეტიმოლოგია როგორია, რადგან კურთხევა, მღვდელი, კვერთხი, ხო, საკვერთხი და რაღაცა უკვე სხვა რაღაცებია, საკვერთხი. ნუ ალბათ უნდა იყოს კვერთხი, ნუ კვერთხი გახდა, ეს ხშირად ახლა ჩვენ და ჩვენ გახდა. ესე ეს ქართულში რომ თანამედროვე და არ გამოითქმებოდა, როგორც ჩვენ გამოთქვათ, არამედ სხვადასხვანაირად გამოითქმებოდა, ამას ჩვენ დიალექტები აჩვენებს, ხო, რომ სადაც ეს სხვადასხვანაირად გამოითქმება იმ გურულის მიერ. და მოგეთ ეს AEIOU როგორც ჩვენ გამოვთქვათ დღეს ზუსტად ისე არ დასავლეთ ქართველები სადაც წაიღეს რატომ რაღაც შუაში იყო ნუ ეს იგი საუკუნეების განმავლობაში დადგინდა ისე როგორც ვამბობთ ჩვენ დღეს მაგრამ ეს უსთან პრობლემა გვაქვს ხო ორნაირი ვარიანტია უს ესე იგი ჩვენს ალფავიტში ესე იგი ანბანში ეს უ არა გვაქვს ის არის ო და ე-თან ემერვე რა რომელიც დღეს აღარ იხმარება ეს ზუსტად ესევე იწერება უ ბერძნულშიც და აქედან გამომდინარე ცოტა ძნელია რა ესე არ იწერება სხვანაირად ოდნავ მაგრამ ნუ მაინც ასე რომ ესე იგი ეს შეიძლება იმიტომ მოხდა რომ ბერძნულიც გავლენით გვაქვს ორი ასოთი ერთი ბგერის გამოსახვა ესე იგი უს გამოსახვა ძველ ქართულად ან შეიძლება ნუ ქართულს მართლა პრობლემა გქონდა და როგორც დაკვირვება ესე იგი ჩუენ ესე და ესე იგი ქართულში გამოდა ჩვენ ესე იგი ეს ოვუდ გადავიდა რაღაცა რაღაცნაირად ესე იყო ძველ ქართულში როგორც ჩანს რა იმიტომ ამასე ჩუენ ეგ რო ბერძნული და ყოფილიყო მანდა მაინც გადმოსმაზე ჩუენ ჩვენად არ გადაიქცეოდა აშკარა არის რომ ეს რაღაც იყო რაღაც უსვამოდით რაღაც ესე ვამბობთ როგორც ჩანს ხო ესე იგი კურთხეულარს ღმერთი ჩვენი კვერთხი დაკინო ესე კვერთხად გადაიქცა კვერთხი კურთხეულარს ალბათ ხა მე ხა ესე ვამბობ და ამ შემთხვევაში ესე იგი რა გამოდის კვერთხი რა არის კვერთხი არის ნუ ძალაუფლების ხო სიმბოლო მაგრამ ეს მღვდელმთავრობის სიმბოლოც არის მეგობრებო კვერთხი ესე იგი ქართველებს ჩვენი რელიგია ძალიან ახლოს იდგა სწორედ ამ სპარსულ ცეაზულ თუ გინდა მაგრამ მაშინ ეს საერთოდ ერთიანი სივრცე იყო ამ რელიგიების და არ დაგავიწყდეთ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ სპარსული რელიგია ეს ასე ვთქვათ ეს მითრაიზმი ლამის რომში
აღიარებული იყო და რო არა ქრისტიანობა შეიძლება მასწორებდა მითრაიზმის მიმართულებით წადიოდნენ ქრისტიანობაში ძალიან ბევრია სწორედ მითრაიზმიდან ზარათუსტრა ხო იქ ubicot ჩასახვა იქ ღვთისმშობელი ქალის გამოსახვა რაღაცა ჯოჯოხეთის მდინარეები მეორედ უნდა ეგეთ რაღაცები ეს მაშინ იყო რა ქვია სწორედ ზარათუსტრა ხო და იმათ ყავდათ მაგები, ხო ეს მაგი ხა ჩვენ ვეძახით მაგია და მაგებს, მაგრამ სინამდვილეში ეს სიტყვა მაგები მოდის უბრალოდ ყუდელთაურებს, ქურუმებს ეძახდნენ მაგებს. და მათ ქონდათ თავიანთი კვერცხი და რომლის საშუალებითაც იმაშუებოდნენ რა ქვია. ჯადოსნობას აკეთებდნენ რა ეს კვერთხი იყოს დაარტყა იმიტომ არის ბიბლიაში ხო დაარტყა გვევადგა და ექცა დაარტყა ეს მოხდა ხო ის მოხდა და რატო ესე იგი ეს კვერთხი ყოველგვარი სამღვდელო ძალაუფლების მაჩვენებელი რომელიდანაც რაღაც ძალა საფრთხო ძალა იყო ამასთან დაკავშირებული და აქედან მოდის მე ეს მაგიური მომენტი და ქრისტეც პირველ ხატებში და ფრესკებზე გამოიხატებოდა ზოგჯერ, სწორედ აი ეს ჯოხი ეჭირა ეს მაგის აი მაგებს რომ არა ჯოხები რაღაც მე ხა ვარსკვლავები რომ აქვთ ხომ დახატული მულტფილმებში რომ მიანდებენ რაღაც სასაცილოდ რომ არის დაკეთებული, მაგრამ ეს ხო კვერთხი ძლიერ ეზონასაც ეყრდნობა ხო და ჩაგარტყავს თავში ხო რა იცახიან ჩვენი მეუფეები კვერთხი მარტო იმიტომ კი არის მოცემული რომ სამ თავში რომ ჩაგარტყოთ იმისთვისაც არის რომ მოცემული ხო, ესე იგი კურთხევა ნიშნავს სწორედ ამ სამღვდლო გამწმენდელი და საღვთო ძალის გამომავლინებელი კურთხევა არის მეუფეო რო ვიძახით ახლა თანამედროვე გაგებით ეს ნიშნავს სწორედ განწმენდას აკურთხევა ქართულად ნიშნავს შეუკურთხა, შეგინებას ნიშნავს ესე გადმოტრიალდა, მაგრამ კურთხევა მაინც ნიშნავს ესე ვთქვათ რაღაცა გამწმენდელ sanctified ძალას, ხო? სამღვდლო რაღაცა გარკვეულ ძალას. ესე იგი კურთხეულ არის მეუფება აქ ლაპარაკია სწორედ რაღაცი მაგიური, ოღონ კარგი გაგებით მაგიური სამყაროს შესახებ არის ლაპარაკი კურთხეულია, ესე იგი ეს ლოცვასთანაც იმდენად არ არის დაკავშირებული, მაგრამ განსაწმენდელია. ხო, ეს რაღაცა რაც იწყება, ეს არის გამწმენდელი რაღაცა ძალა. ესე იგი ჩვენ მივიღეთ ახლა ესეთი სიტუაცია, რომ ძირითადად ეს არის სხვადასხვა ენას თავისი ესე იგი ეს რაღაცა მაგიური სამყარო, რომელიც შიც ღვთაებრივ მაგიური სამყარო, რომელშიც რაღაცა სასწაულები ხდება და სადაც ღმერთი მოქმედებს. ასე ვთქვათ, აი ამ სწორედ ამ კვერთხის საშუალებით რა ხდება ქართულად, მაგრამ ზოგადად ეს ყველგან არის და ნუ ახლა მე კურთხევა ახალ ქართული გაგებით მადლიერებას ნამდვილად არ ნიშნავს თუ ახლა არ ჩავდებთ მაგაში, ხა შეგვიძლია ჩავდოთ ჩვენება არ არის, ასეც გინდა ჩავდოთ. კიტრი სიტყვა შეგვიძლია ავიღოთ და მაგაში ჩავდოთ ქუდის მნიშვნელობა და კიტრი დავიდოთ თავზე. და მე ქუდია ვთქვა. ნუ რავი, რაც გინდა კენა ამას დავარქოთ. კიტრი ჩვენ საქმე არ არის. კიტრი ერქოს ამაზე, კიტრი ერქოს იმაზე. მე შევთანხმდებით რომ კიტრი ეს არის. ხო, მორჩარა. ხო. რიჟა ბაზარია, თქვა ხო. სიტყვა რიჟა ბაზარი. რიჟა რატო უნდა იყოს? ცვეტნოი ბაზარია, ძმაო, ესე იგი, ცვეტნოი ტელევიზორი რომ არის, ხო? ფერადია. ესე ცვეტნოი ბაზარი ხარ, ესე იგი, ცხადია. ცვეტშია. სვეტში უნდა იყოს, მაგრამ ცვეტშია, ხო, ამოთხო რაღაცა სიტყვას ფერს ვაძლევთ სხვა მნიშვნელობას. შეგვიძლია ესე მივცეთ დღესაც. ხო, ეხლა ნახეთ ესე იგი, ბერძნულში კიდევ თუ ამ ლოგიას ავიღე, ევლოგიინ კურთხევა. ევლოგია. ნუ დედრობის სექსში სექსში გადადის რა. და ეს რატო გვეშლება ეს სექსი და სქესი იმასაც შეცვლია ქობახიძე, იმიტომ რომ ინგლისურ ენაში გესმით სექსი. იმას ჯენდერი და სექსი ერთი ისა და სექსი იმასაც სქესია ქართულად.
სქესი სხვათა შორის ბერძნული სიტყვაა. ხო, ესე იგი, ევლოგიმენ ნიშნავს კეთილმეტყველებული, მაგრამ ეს ევ ამავე დროს ნიშნავს სასიხარულოს, ხო, სიხარულის მომგვრელია. ესე იგი, ხო, სახარება ევანგელია, კეთილ გამოცხადებულია, კეთილ უწყებულია, კეთილ ხარებულია, ნუ ხარებას ნიშნავს ევლოიზმოს, ევანგელიზმოს, პროსორეთ ევანგელიზმოს ხარებასაც ნიშნავს კეთილ ხარებულია, ესე ქართულში გრამ კეთილ ხარებულია. ხო ეს ხარების მომენტი გვაქვს ჩვენ რა. ევანგელიზმოს, ესე იგი ხარებას როგორ თარგმნით. ესე იგი ევანგელია ხარებას ნიშნავს, ესე იგი ევლოგიაც და რაღაც ხარებასთან არის, ხო, ესე იგი ევლოგიმენ ის იქნება კეთილ ხარებულ მეტყველებულია რა. კეთილ ხარებულ სიტყვიერია. ხო, მაგრამ ეხლა რა არის საქმე, ეხლა სიტყვა, ესე იგი კოკა ბრეგაძეს აგდა გოთეზე წიგნი, გამოსული ამათ საქართველოში. აი თუ გოეთეზე რა ვინ რამე გავიგოთ, აქ წიგნის საკითხვა ვეკითხულობ ნელ-ნელა, ადრე წასაკითხი წიგნი ამდენად არ არის. მაგრამ ძალიან ინფორმაციულია რა. ხო და იქ მაგალითად გოეთეს, როდესაც თარგმნის დასაბამში იყო სიტყვა, ხო, ენარქი ლოგოს და ჩვენ დასაბამს შორის იყო სიტყვა, ხო? ეს სიტყვა, მეგობრებო, ესე იგი ლუთერს ქონია გადათარგმნილი რაღაც სიტყვა რა, როგორც ქართულშია და როგორც სლავურშია, სლოვა. ხო, word. ხო და ეს გაბრაზდა ეს ისე რა ქვია. გოეთე და თქვა რომ ეს არ უნდა იყოსო სიტყვაო, ეს უნდა იყოსო ისე რა ქვია რაღაც თავის სიტყვა ენერგიაო რა. დასაბამში იყო ენერგია და ამ ენერგიიდან წამოვიდა მე მიიღო რამე გაიკვანძა ფორმა. ესე იგი, ნუ გოეთესთვის როგორ არის რაღაც საწყისი არის ეს მოლიბლივე ენერგია და მე ეს მოლიბლივე ენერგია ენერგია ქმედება რა, ასე თქვა და დასაბამში ეს ამ ენერგიაშივე ძალა და რაღაცა და აი ამ ენერგიაში რომ არის ეს ძალა, პოტენცია და რომ მე ის რაღაც შეფება რომ აიმღვრევასავით პირველი აი რაღაცად რომ აი წამოიჭრა რომ დუხს რა ეს ენერგია და ამოდუღდა და მე შეჩანდა პირველი ეს კვანძი შეიძლება იყოს ლოგოსი. ესე იგი არ შეიძლება თავი დასაყრდში იყოს ლოგოსი და ესე იგი სიტყვა, არამედ სიტყვა აი ამ ენერგიის გაკვანძვა რაღაცად რა. ეს ოდეშორის იმას გავს რა ქვია ინდუროს სამყარო ეს ენერგიის ოკეანეა და პირველი ხელვა ეს არიან ღმერთები, ამას 1 მილიონი ღმერთი. ხო, ერთ-ერთი ესეთი ხელვა არის სიტყვა. რომელზე იესო ქრისტე მაგათვის. ხო და ინდუელებისთვის, ხო და ინდუსებისთვის ასე ვთქვათ რა, იმისაც ინდუსური რელიგია აქვს. ხო, მაგრამ ეს ხარ შესაძლოა ხო არ მოეწონა ეს სიტყვათა თარგმნა, იმიტომ რომ მაგრამ ალბათ გერმანული სიტყვა, როგორც ქართული სიტყვა, ისე როგორც რუსული სლოვა და ინგლისური word არანაირად არ გადმოსცემს თლიანობაში იმას, რასაც ლოგოსი ნიშნავს ბერძნულად, ხო, ეს ძნელი სიტყვა და ნუ მისი თარგმნა ნამდვილად შეუძლებელია ერთ რომელიმე სიტყვით. ეს ლოგოსის პირველი მნიშვნელობა არის ერთულა, მეორე მნიშვნელობა რასთავარია საწყისი, ესე იგი პრინციპი, მესამე არის თვითონ ნუ საწყისი რაც აქვს ქართული პრინციპი და რაც დასაწყისი
ლოგოსი არის გონება, ლოგოსი არის მეტყველება, ლოგოსი არის სიტყვა, ლოგოსი არის ტექსტი, შეიძლება იყოს, ლოგოსი არის რაციოზას რაც ვაღეთ, ესე იგი გამსჯელობა. ხო, ესე იგი ბევრი მნიშვნელობა აქვს რა და ესე იგი ამიტომ ლოგოსი თავის თავში მოიცავს სწორედ ამ პირველ საწყის ენერგიას, მაგრამ ის ენერგია უკვე ესე იგი ცალკე ენერგია როგორც ასეთი არ არსებობს. ესე იგი როდესაც არის ენერგია, იქ აუცილებლად არის ამ ენერგიის რაღაცნაირი მოქმედებს, მაგრამ რაღაცას ხომ მოქმედებს, არა? და რასაც ენერგია თავისი მყოფობით უკვე ქმედებს, რაღაც შემდგომი განვითარების გარეშე, ეს არის ეს ლოგოსი. აქედან გამომდინარე, ესე იგი ევლოიმენი ნიშნავს, ესე იგი სწორედ ლოგოს, ესე იგი მოწესრიგებლობას, რაციონალობას, ნიშნავს რაციონალურობის პრინციპის ჩადებას მოქმედებაში და ასე შემდეგ რა მოგვით ესე იგი უკვე ნიშნავს რომ ეს რას მოგიწოდებს ევლოიმენი მოგიწოდებს რომ აი ხა წესიადი ლაპარაკი ესე იგი პოეზიაზე ლაპარაკი უნდა იყოს ძალიან მოწესრიგებული რასაც აკეთებ უნდა იყოს კარგად გათვლილი რასაც აკეთებ ესე იგი მორგებული უნდა აი საათივით უნდა ციკციკებდეს და შესაბამისად შენც ესეთი უნდა იყო რა ესე იგი შენც უნდა ამას ერგებოდე ესე იგი მომზადებული უნდა იყო და ასე შემდეგ ხო ესე იგი ეს არის ეს სიტყვა პირველი ევლოგიმენი კურთხეულში ეს არ გამოდის კურთხეულში გამოდის რომ იცრე ხელასაც აკეთებ ეს მაკურთხევილი ძალის და ანუ კვერთხს თუ აქედან არა და თავი ჩაგარტყავს თუ წესად არ მოიცე დამჟელობით ვარიანტია ამშადებული ეხლა მე აქ მე მოვიტანო ეს უკვე ეს ესთეტიკური მას ჩამოთვალე ეს ყველაფერი ესთეტიკური მომენტია ესე იგი წესრიგი გონიერება ბაბა ეს ყველაფერი ესე იგი წესრიგი გონიერება პრინციპულობა საწყისობრიობა, მიმორგებულობა და ეს ყველაფერი ეს არის სწორედ ესთეტიკის მომენტია რა, ესთეტიკა გაგებული უფრო მეტად კანტისეურად ვიდრე სხვანაირად და აქ არის ერთი ფრაზა აქ ინგლისურად, მოდი ხა მე სიტყვით ვთარგმნი ამას და ნუ ბოლოს თავს თქვენ თვითონ მოუღრით. ესთეტიკა არის ესთეტური შემფასებლობა რაღაც ესთეტიკურად რაღაცა შეაფასებ ესე იგი რა ფასი აქვს ესთეტიკის თვალსაზრისით ესთეტიკის შემფასებლობა არის appreciation ესე იგი მიღება რაღაცის დასტური მან of the მოქმედების ესე ის რაც მოქმედების სტრუქტურის ან დიზაინისა თუ როგორ არის რომ ამ მოქმედების ცალკეული ნაწილები მიმოერგებიან დამაკმაყოფილებელ ესთეტიურ მთლიანობას ეს რაღაცას რო აკეთებ რა რაღაცა რო ხდება რა ესეთი from work ესე იგი ნაწარმი რა რაც არის თუ ეს რიტუალი ნახატი თეატრი თუ რაც იქნება აი ეს ამის ცალკეული ნაწილები როგორ მიმოერგებიან ერთმანეთს რა როგორ მოერგებიან ერთმანეთს ეს ამას იმას მე ეს ორი იმას ერთი იმას ეს ნაწილი როგორ მიმოერგებიან ერთმანეთს რომ ამათ მას შექმნან ერთი ესთეტური მთლიანობა რა რომელიც ამ ესთეტას შენ განიცდი ხო და ამასთან ერთად თემატური მახასიათებელი სადაც ორივე აერთიანებს
განსხვავებულ და დამოუკიდებელ დეტალებს იმისა, რაც განიხილება და ამასთან მოგაწვდის შემოგთავაზებს ფილტრს, საცერს, რომელიც ფილტრის წიაღაც საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ვიაზროვნოთ მასზე. ესე იგი, ხოლმე ეს ნაწილები გვაძლევენ გარკვეულ გზას, საშუალებას იმისა, თუ როგორ შეგვიძლია აი ამაზე ვიფიქროთ. ის აი ამ ეს ჩემ ესთეტურ განცდაზე ამავე დროს მაძლევს გასაღებს იმისა, რომ ეს ესთეტური განცდა რა არის, რის შესახებ არის. და ამ გზით მიიწვევს, მოგვიწვევს, მიგვიწვევს, მოიხმობს სხვადასხვა განსხვავებულ პერსპექტივებს, განსხვავებულ ხედვებს, განსხვავებულ მიდგომებს. მათ შინაარს, ესე იგი თითოეული დეტალი რას ნიშნავს, როგორ მოერგება სხვას, ესე იგი სხვადასხვანაირად შეიძლება გავიაზროს. ესე იგი ესეთური განცდა შეიძლება იყოს ლამაზი, მაგალითად კი არის ლამაზი. მაგრამ ადილაზე აი სიტყვებია ლამაზი, გალობა, ლამაზი რიტუალია, ლამაზი ტადარია, ლამაზი მეც ლამაზად მაწვია ხალხი წესად იქცევა. მაგრამ ეს ყველაფერი შემოადგენელი ნაწილი. მღვდლის ხმა, გალობლის ხმა, გუნდი როგორ არის, რომელი სტილის არის, ბიზანტიური. ეს ყველაფერი თითოეული ეს დეტალი აი დეტალების ერთმანეთში ურთიერთობა და ეს მახასიათებელი ეს თემატური უფრო აი მათი უფრო ეს ხო რაღაც თემაში ეს არის ღმერთში მადლიერება და რაღაც აი ამ თემატური მაგრამ აი ამ თითოეული ეს დეტალი თვითონვე დეტალის ერთიანობა თვითონ ეს დეტალი თვითოული ეს დეტალი ამ დეტალთა შორის ურთიერთობა ამ რამდენიმე დეტალთან გუნდურად შეკრული სხვა დეტალების გუნდთან ერთად მისული ეს ყველაფერი რა ეს დეკონსტრუქციული საკითხი არის ეს ყველაფერი ერთად შენ გაძლევს საშუალებას რომ შენ სხვადასხვანაირად მიუდგე თითოეულ ამ დეტალს თითოეულ ამ დეტალთა ჯგუფს ან თუთან დეტალების ერთმანეთთან მიმართებას მიუდგე სხვადასხვანაირად და სხვადასხვანაირად გამართოს. ესე იგი ერთი ეს განცდა ესთეტური განცდა ამასთან ერთად მშვენიერია და მე ეს მშვენიერების განცდა ეს სილამაზის განცდა ეს რაღაცა თრთოლში ნაგებად უგნებავთ როცა რაღაც ვარდი ლამაზია და აი რატო არის ვარდი ლამაზი რაღაც ხო და მე ლექსები წერ ხო და აი ამ ეს რომ არის აი როგორ მიემართება მე დეტალებს ფურცელი როგორ არის და სუნი როგორ აქვს ამ და მე ფერთა როგორ არის მზეზე როგორ არის სახტა მე ამ ვარდს იღებ და რაღაც კარგ ბუკეტს აკეთებ კიდე სხვა ყვავილებს ჩადებ მაშინ ამ ვარდს კიდე უფრო მეტი სილამაზე ენიჭება როდესაც სამასაყორო გოგოს მიუტანა რაღაცა ხო აი ყველა უკვე დეტალებში როგორ იმუძრავებს ეს ვარდი ხო ეს მისი ეს თავარი მისი ესთეტიური განცდა როგორ შეიძლება მე სხვადასხვანაირად ინტერპრეტირდეს აი ინტერპრეტირებას მიიწევს და იმას გებულობს არის ესთეტური განცდა იგი ლიტურგია ევლოგიმენი როგორც ესთეტურობა ის უნდა იყოს მოწესრიგებული რაღაცა კიბიცგებს სწორედ შენი ერთი რომ შენს უნდა მოგარტყას შენ და შენ ამაში რაღაც იგრძნოს სილამაზე და მაგრამ მე ამავე დროს ამ სიტყვებით რიტუალებით რაღაც საშუალებით შენ გაძლევს იმის საშუალებას და მოგიწოდებს იმისკენ რომ ბევრნაირად და სხვადასხვანაირად განიმარტოს იგი და სხვადასხვანაირად გაალოგოსურო იგი ეს ევლოგი მაგას ნიშნავს რომ რაღაცას რომ გაიგონებ და გაგახარებს და ეს რომ სასიხარულო და ესთეტიური სიამოვნება მე ამ ესთეტური სიამოვნების მე ეს თვითონ მოგიწოდებს რომ ის სხვანაირად გაასიტყვა ესე იგი გაარაციონულო არტიკულირება გაუკეთო დაანაწევრო როგორც იზაკენ და აი ახლებურად უკვე გონებრივად სავსედ შეიმეცნო ის ხდომობა ხდომილება რასაც ლიტურგია ეწოდება. ამას ამოს ევლოგიმენი, ბენედიქტი, ბენედისარე, ბენედისერ, ბენედიჩერე, არ ვიცი, ბენედიკერე,
ფარმაჩიოს ეძახიან ფარმაკიოს ხო ფარმაცევტული ჩვენ ცს ვედა ესე იგი ბენედისერე იქნება ც არის ხო და ესე იგი ეს სიტყვა ევლოგიმე ამას ნიშნავს რა ავკითხებდა კურთხევა მოგიწოდებს რომ ეს არის მოდელქმედება ეს არის გამწმენდელი ქმედება ეს არის რაღაცა ძალა ღვთაებრივი ძალა bless ნიშნავს ეს არის მადლობის მიცემა გამწმენდელი ძალა ეს არის რაღაცა რიტუალი მაგრამ სისხლთანაც არის დაკავშირებული ესე იგი ეს სიკვდილის სიცოცხლის ზღვარამდე აყვანილი არის იგი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ესე იგი თუ არ მიეცი მადლობა ეს მადლობას ამას სიკვდილის სიცოცხლის ამ მადლობას ამ რიტუალს ამ გამწმენდელობას აქვს სიკვდილის სიცოცხლის ნიშნულობა ეს სიკვდილის სიცოცხლე თამაშდება აი ყველა ენას შემოაქვს თავისი ну благословление არაფერს არ ნიშნავს благословение არაფერს არ ნიშნავს გარდა იმ კეთილმეტყველებულიას რა ну კეთილმეტყველება ბლაგო რა ну ეხლა უნდა წავიდეთ მაშინ რუსულ ეტიმოლოგიაში აი ბლაგო რა არის სლავენა რა არის უბრალოდ ეს შეაკოწიწეს ეს ბერძნული სიტყვებიდან იმიტომ არ ქონდათ ეს სიტყვები კურთხევის და რაღაც ასეთი განვითარებული არ იყო რუსულ ენა და თან მარტო მაგაზეც არის ეს უკვე პერიოდია როდესაც უკვე ბერძნული ბიზანტიური ფაშიზმი არის ჩასახული როდესაც ბერძნებს ცხვირი აქვს დაწეული და ნუ ყველაფერი ბერძნული უნდა იყოს ყველაფერი კონსტანტინოპოლის ყაედაზე უნდა იყოს რაც უფრო ძალას კარგავდა კონსტანტინოპოლი მით უფრო მეტად და მეტად ითხოვდა აი ამ ფაშისტური მიდგომა ვითარდებოდა მასში და ესე იგი ესეთი გამოთქმაც კი რაც უფრო პატარავდებოდა უძულდებოდა ბიზანტიის იმპერიაო მით უფრო იზრდებოდა და მნიშვნელოვანი ხდებოდა მათი ტიტულები რა მუდლეების და იმპერატორების ხო და ეს უკვე პერიოდი იყო რომ თავისუფალი თარგმანს ეხა ვიღაცა ბარბაროსს ეს არ მიცემდნენ თან იქაც ეხა განსაზღვრა რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ უთარგმნეს რომ და კურთხევა ჰქონდათ მიღებული იმებისგან რა ქვია რომის პაპი ნიკოლოზისგან რომ გადაეთარგმნათ და რომის პაპს დაქვემდებარებოდნენ ეს სლავები მაგრამ ნუ მე ამის უფლება მიცა კონსტანტინოპოლმა და არადა როგორ ამბობენ რა ჩვენო ბერძნები უფლებას ვაძლევდით ყველა ერს რომ მათ დაეთარგმნათ ხოლო ლათინელები არ აძლევდნენ ყველაფერი შეგაიგაც ბულგარელები ჯერტი არავინ არ გეკითხებოდა შენ ისე ითარგმნებოდა ეხა კურთხევა როგორ ატო გვაქვს ეს სიტყვები ედიშერმაც აჩვენა რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა სიტყვები ზემბაზე იქნება თუ რაღაცა ეგეთი სიტყვები რომლებიც უფრო ადრინდელია ვიდრე ბიზანტიაში ოფიციალურად ესე იგი ოფიციალურად გახდა ქრისტიანული რელიგია ესე იგი ქართველებში მანამდე იყო რაღაცა ტიპის ქრისტიანობა უფრო ესე იგი რაღაც ნამდვილი შემოსული თავის გზით შემოღწეული ქრისტიანობა იყო სადაც ის ბერძნული ტერმინებით შემოდიოდნენ და იქ რაღაც თავისი განვითარება უკვე ქართველებს ჰქონდა ტერმინოლოგიური და მე როდესაც უკვე ოფიციალური ეკლესიის უკვე საიმპერატორო ეკლესიის ტერმინოლოგია შემოდის აქ უკვე გამზადებული ტერმინოლოგია ხდება ამას აზრი არ აქვს არ ვითარი არ უნდა გავუყოთ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს მაგის გარების გაღებას ეხლა ჩემთან საქმე მაგათ არ აქვს ესეთი ამბებია ჩვენსა და თქვენ შორის მეგობრებო დიდება მამასა და ამასე რაც შეეხება მეუფება ვასილია არის ოკეი მაგას არ გაგიღებ ხა შანსი არ არის ვიღაცა მათ ხო არის მოსული